12 წლის ნათია არაერთი უცხოური პროექტის გამარჯვებულია. მისი თავდაჯერებაც სწორედ მისი გამოცდილებიდან მოდის. მე ვარ ნათია სვანაძე, 12 წლის. სწავლობ მეშვიდე კლასში. ცხოვრობ დედასთან, მამასთან, ბებოსთან, დასთან და ძმასთან ერთად. ვღერი 5 წლიდან. ყოფილვარ ბევრ ქვეყანაში, იტალია, ნეაპოლი, ჩეხეთი, შვეიცარია, გერმანია. ხანდახან კონკურსზე და ხანდახან სამოგზაუროდ. მაგრამ კონკურსების შემდეგ სურჩებით, ხან ერთი კვირა, ხან 5 დღე და ვათვალიერებთ იმ ქვეყანას. პირველად წავედი იტალიაში, ბოლონიაში 5 წლის ეკინო დოროზე. კონკურსზე, რომელიც 5 დღე გადიოდა ეთერში. პირდაპირ ეთერში იქ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი ბავშვები იყვნენ და ამ სიმღერებით ჩაიწერა დისკი და იყიდა 2000 იტალიის ყველა უსმეს იმ დისკს. უმეტესობა კონკურსებზე რომ მივდივარ ხოლმე ვიღებ ადგილებს. მაქვს აღებული პირველი, მეორე და მესამე ადგილები. ახახმაში იმიტომ მოვედი, რომ უფრო პოპულარული გავხდე. იტალიაში ვარ პოპულარული ხოლმე, მაგრამ საქართველოშიც მინდა ხალხმა გამიცნოს და მინდა, რომ სამივე წვრთნელი შემოწრიალდნენ. მაგრამ არ ვიცი თუ შემოწრიალდებიან, იმასაც ვუშვებ, რომ არ შემოწრიალდნენ. თუ შემოწრიალდა, ავირჩევ სტეფანეს. რმად ჩაისუნთქე და ნუ ნერვიულობ და გაიღიმე ბევრი და რაც თავარე გულით იმღერე. ხო გულით იმღერებდი? გაიქეცი ماشي სცენას. You can reach me by railway. You can reach me by railway. You can reach me with an airplane. You can reach me with your mind. You can reach me by caravan. Cross the desert like an Arab man. I don't care how get here, just get here if you can. There the hills of mountain between us, all the sun sinks get away. If I had my way, surely you'd be close there. I need you close ქვია ნათია. ნათია, დაასწარი ხო შე? აბრაუკე. მომეწონა ძალიან. მეც მომწონხარ ძალიან, ნათია. მეც ძალიან მომწონხარ. რთული ამოცანის წინაშე დგეხარ. ისევ დავხაროთ თავები და ეკამ გამოაცხადე. ეკა დაგისვავს კითხვას, მე და სტეფანე თავებს დავხრით და შენ გადაწყვდა შენ ბეც. აი შეხედე რა დღე შეარენეს. არაჩვეულებრივი ორი სასიქადულო ჩველი უძლიერესი და უმაგრესი. აი შენს გამო მოკვდა ორი კაცი და ძალიან გთხო შეოსნო ჩაგვიშლი და გვიშველი. ხა მარტო არ დამტოვა აქ არა. თორემ მეც ვიტირებ.
მოგწოდებით. აო, დათოს. დათოს. ოჩა. კიბა, დათოს. კიბა, ცავ, კაი არჩევანია. კარგი გოგო. ნათია დათოს გუნდის მეცხრე წევრი გახდა. დღევანდელი ბრმა კასტინგი მისი ახალი წარმატების საწინდარია. მე კარგი კი არა, უკარგესი და უმაგრესი გოგოა ეს. ისეთი ფრაზები ქონდა, რომ ალბათ მუსიკალურად ბევრ მუსიკას უსმენს და სხვადასხვა ჟანრებს და ინფორმაცია აქვს და დანარჩენი არის მომენტები, რომლებზეც ვიმუშავებთ და დარწმუნებული ვარ, რომ მეც დამიფასდება და ნუ ისიც დამიფასებს იმას, რომ მე მასთან მინდა მუშაობა და მინდა, რომ მან განიცადოს სერიოზული პროგრესი, იმიტომ რომ ამის მონაცემები მას აქვს.